5 1 მაგეს არის მეგობრებო, მე შეგაქრექსეთ დღევანდელ ვიდეოში იხილავთ მეზობელის არ ვიცი რომელი ეპიზოდია, აქ გვერდით გამონათდება. და ნუ მოკლედ სანამ ჩვენ გადავალთ ვიდეოზე, აუცილებლად დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწეთ და გააქტიურეთ ზეზღრიკი, რომ არ გამქრეს სხვა ასეთ ვიდეოები. ეხლა კი შევდექით ვიდეოს. ასე კი ჩავდექი, მეგობრებო, სახლი გავარემონტეთ წინაზე იმენა რომ აგვიფეცკეს. სად არის ერთი ჯუმბერა? მივიდე. ჯუმბერ! რა გაყვიდეთ ბიჭო, სად ეთამაში აი იქ. ხო ბიჭო, გამო ერთი და აი რავი რა ძლივს მარტო დაურჩით ბიჭო რა და რა არიან ეს მონსტრები და ვიღაცეები. ჩინჩინა წასულია იმენ ამერიკაში ბიჭო, სადაა ვარ? მე ხარ ამაყო ახლა მაგით. ბიჭო, ისე დღეს ხო არ წავიდე. დღეს ხო არ წავსულიყავით იქ კემპინგზე რა, რამე წავიდეთ, კარვები გავშალოთ. ისე მომწყინდა მაგარი თან მაგარი ცხელა. ხო და ო! რა მოხდა? ბიჭო, შენ ეხა გექნება რამე მატერიალები რა, ხო და წავედით რა, მანქანა არ გვაქვს, ფეხით უნდა წავიდეთ. რავი, კაი, წავედით ბიჭო, ხა, მე იცი ჩავიცვა რაღაც. აი ხო გელოდები. მეგობრებო, თქვენ კიდე მანამდე დაალაიქეთ და გამოიწეთ რომ კიდევ ბევრი მეზობლები და მეზობელი და ტელეფონი გაქვს შენ? რა ტელეფონი? კი ბიჭო, ერთი ტელეფონი მაქვს, რა iPhone 12. შენ აბა რამდენი ტელეფონი გაქვს? ერთი ალბათ. ეხლა მეგობრებო, Nokia ექნება ხო მიცით მეგობრებო და ეს ძალიან ნუფია, აბა ნუფი ბავშვი. შევიდეთ რა? აქ გაქვს. ვაიმე ბიჭო, რა იყო? შენ ნუბო შენ აბა რა გონია ბიჭო, მე მილიონერი ვარ. აუ ამაში ხელი კონდიციონერი ყველაფერი. კაი, წამოწავედით. ესე იგი მეგობრებო, წავალთ, დაგიბრუნდებით. წავედით ნუ ასე მოდი და დავიწყეთ, წავედით პირდაპირ. წავედით და რავი რა გავშალოთ კარვები მეგობრებო, კიდე შეგახსენებთ რომ დაალაიქოთ ვიდეო და გამოიწეთ 50 ლაიქზე გამოვა შემდეგი ეპიზოდიც. წამო ბიჭო, აქეთ არის. საწახვით. და იმენა. წინაზე რომ ვიყავით ხო იცი რეები მოხდა ბიჭო. ვაიმე! ვაიმე ბიჭო, მოხიე ტყეში მირჩევნია ამ ქალაქში ხვნას რა მოხდა? აუ დედი მოდიდი გიმი. აგიგიტყდა რა ჩუქარი იყო? ბავშვა წამებენ წამო. სადაც წინაზე ვიყავით იქ მივიდეთ რა. კაი. აი, სად ვიყავით ბიჭო წინაზე? ცოტა მაგეთი ხო აქ თქო. დედი! რა სცემენ იმ ბავშვს? აი, აგერ არის მე მგონი. ხო, თუ არა? არა, ეს არა. ცოტა სხვა იყო. ვაიმე ბიჭო, სად იყო? ვა! ახა ხო მოეცა. შინი არ დამკა. სად ახარ? აგერ ეგ ხედავ. კაცი. აგერ. აქეთ იქნება და. ვახ, ჩემი. წამო. აი აგერ ბიჭო, სხვა ადგილია, მაგრამ კაი ადგილია, ე? მოდი. აგერ თან ზღვასთან, ბიჭო, აგერ ტბასთან, ე. აუ ისე, მართლა დავაი ვაშე. არა ბიჭო, მატარებლის გზა ახლოს არის, წამო აქ ცოტა. ეს რა არის ბიჭო, ქალაქი? ქალაქი გავაზრე ბიჭო. ვაიმე ესენი რატო გავკრიბით გეგონებიან ქალაქი არ ნახე? წამო ბიჭო, სუფლელები იქნებიან. აგერ ქალაქში. ქალაქს არ დავანებოთ თავი, წამო. სადმე სხვაგან ამას შენოთ სახლი. აი, სიო, აი აგერ. სიო, მომეცი მატერიალები. ეს ვიდეო ლაიქზე, მაშინ დავათვალიანებთ იქეთ ქალაქს. კაი, აწვანე ღია მწვანე მომეცი მე. ახე. ხე რო ავაშენო კარავ. კაი, მე ბევრი ხე არ. მეგობრებო, შენ სააშენებ ბიჭო შენ. მეგობრებო, ეხა ავაშენებთ კარავს, კარავს და 100 ლაიქსიო, აგერ ჯუმბერამ გადავალთ იქეთო იმაში, ოღონდ საცხოვრებლად არა მეგობრებო. უბრალოდ გადავალთ. დავათვალიერებთ. ხო. მეგობრებო, სიმართლე გითხრათ, ვაფშე არც ვიცოდი რომ ამ მაპს ქალაქი ქონდა. ეხა გავარკვევი. აი ესე ბიჭო. მერე ესე პროულად. ხო იცი შენ რომ ნუბი ხარ და მე პრო რა. და მე პროულად ავაშენებ. შენ ნუბურად ააშენ. ნახავთ ვინ უფრო მე ბიჭო რა თქმა უნდა მე შენ ვის რა უნდა აში ბიჭო ხო იცი მე რა პრო ვარ ეხა შენზე პრო ვარ ხო იცი ეხა კაცი რა ბიჭო რა ძმა შენზე პრო რო ვარ ეხა გაიგე არა ნუ არა გიგი ახლა იცი რომ პრო ვარ შენზე აბა კი და ეგრე ბიჭო აი ესე მეგობრებო ჩვენი კარავი დღეს დავუჩეთ ბიჭო აქ რავი კი მეგობრებო და წერეთ კომენტარებში ვით უფრო მაგარია რა თქმა უნდა ჩემი მეგობრებო აბა აი ესე ნახე რა პროულობა ბიჭო ესე ნახეთ მეგობრებო რა პროული კარავი ესეთ კარავს ვერსად ვერ ნახავთ აი ესე ჯუმბერ ხო ბიჭო არ ნუბი ხარ ხო? არა ბიჭო შენ მე პრო ვარ და მეგობრებო ეს სიძახის ჩეთერი ვარო და ნამდვილად ჩეთერია? ბიჭო დაწერეთ კომენტარებში ჯუმბერა თუ ჩეთერია თუ ჩეთერია დაწერეთ ჯუმბერა ჩეთერი ტყეში. ვინ იყო ბიჭო ეს? არ ხარ მოსავდი ჩემი საკუთრება. აუ გადი რა ორი პარასკევი დარჩენია ეს. დედა რა მითხრა? მე ახლა მონსტრს ვუძახებ. აუ მონსტრს არა იმას კი ჯადოქარს კიდე. დედა მაიმუნებო თქვენ. ბიჭო. ო წინაზე ესე დავცინე იმ გოგოს და მაგიტომ მოგიბებოს რომ მაგიტომ მოგვაკითხა ჩაკიმდე ეხა არ მოგვაკითხა რამე მონსტრმა. მედია. ეხა რომ მოგვაკითხოს რამე მონსტრმა მე რესად მივდივარ. გავეჭედი. აი მე გაწვიმდა ბიჭო, მორჩება მალე. აი ესე. ოპა, იმენა მაგარია. აუ ღიამწვანე კიდე მომეცი რა. ღიამწვანე რა. მაშინ სხვა ფერი მომეცი. მაქვს. ო! მივას. რა მოხდა ბიჭო? მოხდება. ის მაგდის. აი გავაგზავნოთ ჩვენი მეგობრებო ეს კარავის შენება. ჯო უეჭველი იმ ბობომ გვესროლა რაღაცეები. აი ესე და რომ დაღამდება, მაგ დროს უნდა დავიცვა თავი რომ მაგ დროს მოვა ალბათ რამე. ო, ხის უკან ბიჭო! ხის უკან რაღაცა! მოდი ჩემთან. რა ხდება? ხის უკან ვიღაცა იყო ბიჭო. აი ეს ვიღაცა ბიჭო ერთი ებს მატყუილი. მე ვაშენ ჩემ მატყუილი. ეს დავკეტავ მე მეგობრებო. ვინ უნდა შეაშე? ბიჭო საწოლი გაქვს წამოღებული? აბა არ მაქვს. მომეცი ცოტა. მომეცი ორი საწოლი. საწოლი. რა ფერი? ღია მწვანე. უკან ქონი. კარგი, ესე გავაკეთოთ. აქ ესე გავაკეთოთ. აი ესე და აი ესე. ბიჭო, დავიძინოთ? ან ხო დავიძინოთ რა აშენ. ვაიმე! მოხდებო, ძმა. რა მოხდა ბიჭო? ორი როგორც მე ვინც რაც ისწრის. იმენა ბიჭო რაღაც. ვა! ბიჭო! რა ხდება? შემი რამდენ სისრის რა არის? ვა! ვაიმე! ხეზე ამწია ბიჭო. ვაიმე! რა არის ბიჭო? არაფერი არა. ისრის ბიჭო? ვაიმე, ეს რა არის? ბიჭო, ხო არ წავიდეთ სახლში, ე? ბარი, კოჩერი ბიჭო, ახლა გამიოთან. აი ხო ვიყოთ. ის რა იყო ბიჭო? ეს წამივალ აბა. რაღაცა არის ბიჭო აქ. იმენაჩ. მეგობრებო, ნახეთ რა პრობლემა გავაკეთე. პროსტა პატარაა ჩემი რა, ამან დიდი გააკეთა ძალიან. მე პატარა ვიყიდე რა. აკა, შუქი მეც მინდა, მომე. დამიყარე. მე არ შევეტევი. აი ესე მეგობრებო, იმენა ძალიან პროულად გავაკეთეთ რამე რომე. აჰა, ბიჭო, ესენია. ძალიან პროულად გავაკეთე. ბიჭო, აქ დაგჭა ერთი ბლოკი. აი მეგობრებო, ხო ჩემი ჯობია, აი ნახეთ იმენა რა პროულობა რა. ჩემი იმენა პროულობა, ჩემი და შენი ნუბობა. 20 ასე. ბიჭო. აი ესე გავაკეთოთ. აი ესე ბიჭო რა არ ვიცი. ფიხ. ბიჭო. ოპა, იმენა მაგარია. ბიჭო რა კარგია ბიჭო აქ იმენა. იმენა ძალიან მაგარია მეგობრებო, ესე ვართ. ბიჭო აქ დაგჭა ერთი ბლოკი. და ბიჭო რა გავთვით. ხო არ დავიძინოთ ბიჭო. ბიჭო ხო არ დავიზინოთ. კაი, შევიდეთ დავიზინოთ მაშინ. ვაიმე. მოხმებიო ბიჭო. კაი, დაიძინა რა. წყვეტეთ ესე რაღაც საშიში ისტორიები მოვუყვეთ ბიჭო. შენ გაგიგია ერთი რაღაცა ტყეში დადისო ერთი კაციო რაღაც სისხლები აქვო და იმენაო რაღაცა რამე რომეო რა. ძალიან საშიში ტიპია. ხო, ბიჭო, მაგაზე აი ესე რაღაცა მითები არსებობს, რომ კაროჩე კემპინგზე თუ წახვალთო ზოგჯერ მოდისო და რავი ბიჭო, არ მოვიდეს ეხა. რა ხმები ისმის ბიჭო? მიშველეთ. ბიჭო, რა ხმებიო? ბიჭო რა, ის საჭიროთა ხმები მინდა წამო რა. მაშინი აქ იმენა. ვაიმე ბიჭო! სისხლი! ვაიმე ბიჭო, ეს რა არის? რა ხდება ბიჭო? ვაიმე! აღარ მინდა ჭეუბსავ და აღარ მინდა და წამო ბიჭო კემპინგს. მოვყვეთ ისევ ისტორიები, აღარ მინდა ბიჭო, არა ფცი, მოდი. ხო და ეს რა ეგეთი ისტორიები არსებობს ვინ არის? ვისმე? ბები შახში მოვედა ადამ. აა ბებო კემპინგზე ვარ ტყეში წასულები. რომელ ტყეში? აუ ბიჭო რა ქვია ამ ტყეს? აა კურკურაის ტყეში. მაგ ვინმე ბერი კაცი ხომ არ შეგხდენ? კი, ბერი კაცი არა, ბებერი ვიღაცა ქალი იყო იმენა წაიღო. ახლავე შედით კარვებში. ჩაკეტით და გამოშვილი არ დიგინახოთ. რატომ? მაგ იმ ფერა ჩხაები ხდება. ერთი მე ჩმაქ ვიყავ და ვინ ჩხა კაცი დახტის ხეზე ნახევარი ნაჭლავები გამოღებულია. ვაიმე. კაი ბებო რას გვატყუებ? ხო, რა ტყუილებით გაჟღენჯილი ისტორიები რა. ვაიმე რას ისრიან? ვაიმე! ბიჭო, მოკლა ისე. ავი არაფერი. ვა ეს რა არის ბიჭო? ბიჭო ეს რა არის ვაიმე? არა, აქ ვერ შემოვა, აქ ვერ შემოვა. ვაიმე ბიჭო, კაი. სად არის ეტა? ჯუმბერ! ჯუმბერ! შეხო ჩეთერი ხარ. ოპა დაჩეთა ბიჭო, მოვიდა იმენა ჯუმბერამ ჩემთან. ვაიმე ბიჭო, რა ხდება ბიჭო, რა ხდება? ვაიმე ბიჭო, ვაიმე ჩემი, ვაიმე, ვაიმე. ნახე ბიჭო, ვაიმე. რა ხდება? არ გაატრიათებილი ხმარ ხარ. ბიჭო, სახლში უნდა გავიქცეთ, უნდა გაანტრიალო სახლში უნდა გავიქცეთ. ბიჭო, თუ რა ხდება? მონტრი. ცოდა, გაიცი. ვა! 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 აუ ბიჭო, აქედან არ წავალ. არა სასულხარ. აუ ბიჭო რა. არ წახვით ვაიმე. ვერ არის. ვა! ვა! რაღაცა ხდება. კვდები, კვდები! ვაიმე. აქ რა გვინდა ბიჭო? დიდი კარავია ზემოდან ჩამოანგრევს. ვაიმე რატო აქ რა მინდა? ვაიმე ჩამოანგრია გატეხე გარები. გავიქცეთ, გავიქცეთ. არა ბიჭო, პატარა კარავში წამომალე იქ ვერ მოვამდრ. სადა ხარ? ვაიმე აქ არის. მოდი ბიჭო. ვაიმე. ჯუმპერ, მოდი ჯუმპერ. სად წახვედით? ვაიმე. რა ხდება? ნუ ატრევ. ვა აქ არის. პატარა კარავს ვერ ჩამოამტრევს რა. ვაიმე ეს რა არის? ვაიმე. ვაიმე. ბიჭო, ამ ოჯახს რა ყველაფერი იმართებათო? გისმენთ? ბებიჩქარა მაგ ტყიდან გამეიქეცი. ბებო, კარავში ვარ, ვისხა კაცი მოდა გვეკიდება. ვიცი, მთლიან ინტერნეტში თქვენ და თქვენ ხარ რომის ტყეში არ ვიტყვი ხმე. წამო გატეხე. გატეხე, აი გატეხე, მოდი. მოდი მოვხიეთ. ჯუმპერ! ჯუმპერ! გამო! ჯუმპერ! წამო! ვა, აქ არის! აქ არის! მოვხიეთ ჯუმპერ! ჯუმპერ! ჯუმპერ მე მომსწავს. ვაიმე მეგობრებო! სად არის? ვა, აქ არის! ჯუმპერ! კაცი! აუ! ჯუმპერ მოხიე! ვა! ვაიმე ტბა ბიჭო! ბიჭო ქალაქში შევიდეთ! ალი! რა არის? შემდეგში გნახავ. წათი შენი. მოხიეთ! ხეებზე ვიწყე დახტის! ჯუმპერ მოხიე ჯუმპერ! დაიმალე. შემო. აქ მოვა შეუძლია აქ მოსვლა, ოღონდ შემოსვლა არ შეუძლია. გამო შემოდი. ვაიმე ბიჭო. ლამპა დადგი სადმე. ნუ ტეხავ. ლამპა დადგი. ვაიმე მეგობრებო, აი დასალაიქებელი ვიდეო. კაი ბიჭო, წავედით სახლში. წავედით. ოლა! ვა! არა და გვერღა ჯუმბერ. ვაიმე, გადავჭით. ადი მოშვათ ჩამოვდი. ვაიმე, რა ხდება ბიჭო? შემდეგში ხომ მოხვალთ. აქ გიკითხავ ბებოს ბიჭო. წამოვიდ ბებო, წამოვიდ ჩახში, ჩქარა. მოხიე წავა, გატეხე, მოხიე. წამოვიდ. წავედი. წავედი ბიჭო, აქეთ სად მედიხარ? ჯუმპერ! ჯუმპერ გვეკიდება, ჯუმპერ! ვერ გამექცე. ჯუმპერ აქ არის მოხიე, ჩვენ სახლში მოდი ჯუმპერ. ვაიმე! სადღაც შევედი? კარგია, სახლში მივიპატიჟეთ. აუ ჩემი, მეგობრებო, ოცება დაატაკეთ ვიდეო რა ეშვებით. მოგვსდევ ჯუმპერ? კი, მოგვსდევ. ვაიმე, აქ არის მეგობრებო. მეგობრებო, როგორც ხედავთ, აქ არის მეგობრებო. გაგრძელება იქნება შემდეგ ეპიზოდში, იმედია მოგეწონათ, აუცილებლად დალაიქეთ და გამაჩნდეთ და ეხლა კი peace.